2013 წელს იყო 22%-იანი ზრდა ვიზიტორების რიცხვის, 5.4 მილიონი ვიზიტორი ეწვია საქართველოს და ამ მონაცემით ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს ევროპაში. ფაქტმეტრის დასკვნით გიორგი კვირიკაშვილის ეს განცხადება არის სიმართლე. მოდით ნახოთ, თუ რამდენი ვიზიტორი ეწვია საქართველოს 2013 წელს და რომელ ადგილს ვიკავებთ ამ კუთხით ევროპაში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით 2013 წელს საქართველოს 5.365.356 ვიზიტორი ეწვია. 2012 წელს კი მათი რაოდენობა 4.428.221 იყო. შესაბამისად 2013 წელს ვიზიტორთა რაოდენობა 21.2%-ით გაიზარდა. საქართველოში შემოსული უცხო ქვეყნის მოქალაქეების 98% მეზობელი სახელმწიფოებიდან, კერძოდ თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და რუსეთიდან არის, ხოლო 12% კი მსოფლიოს სხვა დანარჩენი ქვეყნებიდან. ჩვენ ასევე დამინტერესდით ვიზიტორთა რაოდენობის ყოველწლიური სტატისტიკით. როგორც ცხრილიდან ჩანს, 2006-2013 წლებში ვიზიტორთა რაოდენობა ქვეყანაში ყოველწლიურად იზრდებოდა. იმის განსარკვევად, თუ რა ადგილი უჭირავს საქართველოს ვიზიტორების დისმიხერვით ევროპაში, ჩვენ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის 2013 წლის ანგარიშს გავეცანით. აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით, საქართველო ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ჯგუფშია გაერთიანებული. ჩვენ ქვეყნების ისათეული ავიღეთ, სადაც 2013 წელს ვიზიტორების ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი დაფიქსირდა. აღნიშნულ ათეულში ბოლო ადგილს იკავებს რუსეთი 10.5%-ით, მეხუთე ადგილზეა ლატვია 14.6%-ით, მეორე ადგილს იკავებს საქართველო 21.2%-ით და ის მხოლოდ ყაზახეთს ჩამორჩება 0.7%-ით. ეს გიორგი კვირიკაშვილის განცხადებას ადასტურებს და საქართველოს ამ კუთხით მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს.